ბაბა ნოვადელი, 9 წლის ვწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში. ძალიან მიყვარს ხატვა. მე პატარაობაში არ მიყვარდა, მაგრამ ახლა შემიყვარდა. ხატვაზე არ დავდივა, მე ჩემი ვწავლობ. რაღაცებს ვხატავ და ესე გამომდის და ნელა ვწავლობ. 1-2 ნახატი გადავხატე მარტო YouTube-დან. ყველაზე უფრო მიყვარს მე თოვლის ბაბუას ხატვა. საღებავითაც ვხატავ და ფანქრებითაც ვხატავ. თოვლის ბაბუას გარდა კიდევ ვხატავ თოვლს ვხატავ. ოღონდ YouTube-დან ვხატავ, ისე ვერა. გულს ხატავ. სახს ხატავ, ყავილებს ხატავ და ესე რაღაცებს, ზღვას, ცას და რაღაცებს. დედამ ხეთხა ხატვაში უნდა შეგყვანო და ვფიქრი ჩემს ნახატებს დავანახებს ხოლმე. აღარ შევედი მე ხატვაზე, მაგრამ ჩემო ცნება რომ ხატვაზე შევედი. და ხატვარი გამოვიდა. ხატვის გარდა მე მიყვარს კალათბურთი, ვთამაშობ მოედანზე. სადაც შემხვდება და ბურთით მაქნება, სულ თამაშობ, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს კალათბურთი. ძერ არ მიფიქრია კალათბურთზე შევიდე თუ არ შევიდე. ძერ არ ვაპირებ შესვლას, მაგრამ მინდა ძალიან რომ შევიდე. მე ძალიან მიყვარს ცხოველები და ძალიან მიყვარს ძაღლი. მე მყავდა ძაღლი, მაგრამ ახლა აღარ მყავს. წავიყვანე ძლეგვაში, სოფელს წავიყვანე. ჩემ და საჩუქეს, ივანა საჩუქეს კულტრელი. და სოფელს წავიყვანეთ ის. ჩვენ დაძმა ვართ სულ 4, 2 ძმა მყავს და 1 და. ყველა რო ვართ ერთად სახლში, სულ ცელკოთ მაუროთ და თამაშობთ. დედასთან ერთად ყოველთვის თამაშობ დახუჭობანას და მგელობანას. მე მინდა გამოვიდე ხატვარი და მასწავლებელი. უფრო ხატვარი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაჩენდი ტკბილეულობებს და სათამაშოებს. სხვა ბავშვებსაც გავუჩენდი. ტკბილეულობა ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით ტვიქსი. მე ტკბილი გოგოა. კამების ჩაცმა მე არ მიყვარს, უბრალოდ ჩავრებს ის. მაწო ტაძარში. ძალიან მინდა რომ мама სახლში იყოს. და ჩემთან და დაატარებდეს დროს, მაგრამ ყოველდღე არის სამსახურში, შაბათსა და კვირასაც. დროს როგორც კი ნახავს мама და დარი იქნება, ჩვენ ერთად გავდივართ ბულვარში. და სულ რაღაცებს ვეთობთ და ვთამაშობთ. მურთულობის ყურება არ მიყვარს და ფილმების ყურება მიყვარს ძალიან, უმეტეს საშიში ფილმების. ზომბებზე ფილმი მიყვარს, ერთი ფილმი არის. მაგრამ სახელი არ იყო მახს. სიამონებით ვიმოგზაურებდი პარიზში. ყველა ამბობს, რომ კარგია ვაფასებენ და მეც მინდა რომ ვიმოგზაურო, ძალიან დამაინტერესა ამაზე. საჩუქრები ძალიან მიყვარს ზოგადად, მაგრამ მინდა რომ მაჩუქონ ძაღლი და მიკროფონი. მიკროფონი უკვე მაჩუქა, ჩემმა ბებიამ დაბადების დღეზე. ძაღლი არ აქვს საჩუქრები. ჩემ დაბადების დღეზე მეტად ახალი წელი მიყვარს. ერთობი ძალიან კარგად და მიხარია. საქართველო ისე ძალიან მიყვარს, რომ ვერ ვხსნი, ვიცი რა უნდა ვთქვა. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.